ნუ ეს არის პროცესი, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის წინ შეუდრებელად, დაუღლელად, იმისათვის, რომ მოვიპოვოთ ჩვენთვის უმთავრესი და ძირითადი, ეს არის ფუნდამენტალური უფლება ადამიანისა და დემოკრატიისა და საზოგადოების არჩევნების უფლება, რომელიც დღევანდელმა ეგრეთ წოდებულმა დე-ფაქტო ხელისუფლებამ მიიტაცა და უზურპაცია მოახდინა აი მთლიანად ეროვნული ჩვენი ქართველი ერის და ყველაზე ძირითადი და ყველაზე არსებითი მიიტაცა და ამავე დროულად განახორციელა უზარმაზარი რეპრესიის მანქანა, როდესაც არაადამიანური სისასტიკით გაუსწორდა ჩვენს მართალ მოქალაქეებს სხვადასხვა მეთოდებით და ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს, უნდა ჩაინიშნოს ახალი არჩევნები, უნდა განიმუხტოს ეს პოლიტიკური კრიზისი და ეს ყველაფერი გაგრძელდება სანამ ამას ჩვენ არ მივაღწევთ. ეს იქნება ახალი წელი, სხვა დღესასწაულები, ქართველი ხალხი არაპირებს უკან დანებებას და დახევას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე არსებითი ჩვენი არსებობისთვის, ჩვენი მყოფობისთვის და ეს უნდა შეიგნოს აი ამ დე-ფაქტო ძალაუფლების მქონე რაღაც ადამიანებმა და გაითავისონ, რომ ამის უფლება მათ არ აქვთ.